განათლების მინისტრს, გამოცდების ეროვნული ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი სისხლის სამართლის დანაშაულში სდებს ბრალს. მაია მიმინოშვილი ამბობს, რომ დიმიტრი შაშკინის უწყებამ 600 ყალბი ატესტატი გასცა. ეს არის კრიმინალი, აცხადებს მიმინოშვილი. მე არ ვარ კრიმინალი, პასუხობს შაშკინი და წაყენებულ ბრალდებებს უარყოფს, თუმცა იმას ადასტურებს, რომ საქართველოს საშუალო სკოლის დამამთავრებელ გამოცდებში ჩაჭრილ მოსწავლეებს უცხოეთის უმაღლეს სასწავლებლებისთვის სპეციალური ატესტატი მისცა. 2011 წლის საატესტაციო გამოცდებში 600-მდე სტუდენტი ჩაიჭრა და განათლების მინისტრის ბრძანებით მათ ყალბი ატესტატები გადაეცათ. მაია მიმინოშვილის ამბრალდებას დიმიტრი შაშკინმა დღეს ვრცელი კომენტარით უპასუხა. განათლების მინისტრი ამბობს, რომ 498 პირზე ნამდვილად გასცა სპეციალური ატესტატები, თუმცა გაყალბების ფაქტს სიცრუეს უწოდებს და განმარტავს, რომ სპეცსერიის ყველა ატესტატს დამცავი ნიშნები ჰქონდა და განათლების შესახებ კანონის საფუძველზე გაიცა. მინისტრს თეორიულადაც შანსი არ არის, რომ შეცვალოს ეს ბაზა. მხოლოდ მაია მიმინოშვილს ჰქონდა ცდომა, უბრალოდ მაია მიმინოშვილის თანამშრომლებს ჰქონდა ცდომა ამ ბაზასთან. ბაზებთან, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომობა მხოლოდ და მხოლოდ გამოცდების ეროვნულ ცენტრს ჰქონდა, კერძოდ საინფორმაციო ტექნოლოგიების ჯგუფის დეპარტამენტს. და სწორედ ამ ბაზებთან ხელმისაწვდომობა მარტო ჩვენ რო ჰქონდა, იმიტომ გამოაშკარავდა ეს ამბავი. მიმინოშვილის განმარტებით ეგრეთ წოდებული სპეცსერიის ატესტატები, რომლებიც ძირითადად საქართველოში მცხოვრებ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებზე გაიცა, მათ საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში ჩაბარების უფლებას ართმევდა. ასეთი ატესტატებით აბიტურიენტებს სწავლა საზღვარგარეთ უნდა გაეგრძელებინათ. შაშკინი ამგვარ განცხადებას ეროვნული შუღლის გაღვივების მცდელობად აფასებს. სკამის დაკარგვის შემდეგ ერთ წელიწადში თურმე ახსენდება, რომ მინისტრი არის კრიმინალი და თვითონ ამბობს, რომ ეს თურმე ერთი წლის წინ მინისტრმა ჩაიდინა დანაშაული. ყველა ეს მონაცემი, ყველა ეს ინფორმაცია მოვაგროვე და გადავეცი გენერალურ ინსპექციას, მიმართე ოფიციალური განცხადები. აგვისტოშივე, როგორც კი გაირკვა ეს ამბავი, როცა პასუხი მივიღე მინისტრისგან, პირველ რიგში მინისტრი ჩავაყენე ნამდვილად საქმის კუში. მე ნამდვილად ვიფიქრე, რომ მინისტრი არ იყო საქმის კუში. დარწმუნებული ვიყავი, რომ რაღაცა მოხდა იქ და ვიღაცა გააყალბა ეს ატესტატები, მაგრამ პასუხი იყო, მე ეს ვიცი ყველაფერი. გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების ნაწილი ყალბი ატესტატების გაცემას ადასტურებს. ნაწილი კი ამ თემაზე კამერებთან საუბარს გაურბის.